საქართველოში ინფლაცია დაჩქარდა. Აგვისტოში წლიური ინფლაციის დონე 0.9% შეადგინა. Ამის შესახებ მონაცემებს სტატისტიკის ეროვნული სამსახური არცელებს. Რაც შეეხება საბაზრო ინფლაციას, საქსატის ცნობით აღნიშნულმა მაჩვენებელმა აგვისტოში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 2.7% შეადგინა, ხოლო თამბაქოს გარეშე წლიური საბაზრო ინფლაციის მაჩვენებელი 2.5% იყო. Წლიური ინფლაციის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა იქონია ფასების ცვლილებამ შემდეგ ჯგუფებზე: სულსათი და უალკოჰოლო სასმელები, რომელშიც ფასები 2.4% გაიზარდა, 10.9% გაიზარდა ფასების სხვადასხვა საქონლის და მომსახურების ჯგუფში. საცხოვრებელი წყალი, ელექტროენერგია, აირი ჯგუფში ფასები მომატებულია 5%, ფასები გაზრდილია ჯანმრთელობისა და ტრანსპორტის ჯგუფებშიც. Premier-ministri Irakli Gharibashvilis განცხადებით მთავრობა მაქსიმალურად გააკონტროლებს ინფლაციის დონეს. Ამის შესახებ მან მთავრობის სხდომაზე განაცხადა. Მისი თქმით, ძირითადი მოხმარების პროდუქტებზე ფასები დაკლებულია, რომლის შემოწმებაც რეგულარულად შენარჩუნდება. Როგორც პრემიერმა აღნიშნა, ფასები საწოლზე, მედიკამენტებზე, სურსათის ფართო მოხმარებად პროდუქტებზე არის დაკლებული და ამის შემოწმება რეგულარულად მოხდება. Ინფლაციის დასარეგულირება დასაწევად საკმაოდ ეფექტური ნაბიჯები გადავდგით. Da, 0.9% არის ინფლაცია აგვისტოს თვეში. Რაც რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი მიღწევა. Რამდენიმე დღის წინ მქონდა საუბარი კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელთან, მასაც მიმართეთ თხოვნით, რომ კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ, შეამოწმოს თუ რამდენად ეს ინდექსირად მიმდინარეობს ამ თუად მარჟები დაცება ძირითად მოხმარებას პროდუქტებზე. Ასე რომ ჩვენ ამ საქმიანობას გავაგრძელებთ. Საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს განცხადებით, ნამახვან ჰესის პროექტი სახელმწიფოს ინტენსიური ჩართულობით განხორციელდება. Ამის შესახებ ლევან დავითაშვილმა მთავრობის სხდომის დამთავრების შემდეგ BMG-ს კითხვის საპასუხოდ განაცხადა. Როგორც დავითაშვილმა აღნიშნა, პროექტს არანაირი გარემოსდაცვითი სამშენებლო და სხვა რისკი არ აქვს და ძალიან დიდი მნიშვნელობა გააჩნია ენერგეტიკისა და ეკონომიკისთვის. შეგახსენებთ, რომ ნამახვან ჰესის ჰიდროელექტროსადგურს კომპანია ENKA აშენებდა, თუმცა მოსახლეობის პროტესტისა და მთავრობის გადაწყვეტილების შემდეგ 2021 წელს მისი მშენებლობა ბა შეწყდა. Მალევე კი საქართველოს მთავრობამ დაანონსა, რომ ჰესს თავად აშენებდნენ. Ვიცით, რომ აქ შეწყდა ხელშეკრულება და ნამახვანის განხორციელება მოხდება სახელმწიფოს ინტენსიური ჩართულობით, ხოლო და ინტენსიური დიალოგით მათ შორის ადგილობრივ მოსახლეობასთან, იმიტომ რომ სწორად მოხდეს კომუნიკაცია, რომ პროექტს, რა თქმა უნდა, არ აქვს არანაირი როგორც გარემოსდაცვითი, ისე სამშენებლო და სხვა რისკი, მაგრამ გააჩნია ძალიან დიდი მნიშვნელობა ენერგეტიკისა და ეკონომიკისათვის. Premier-ministri Irakli Gharibashvilis განცხადებით, თელავის აეროდრომზე ინფრასტრუქტურა განახლდება და აეროპორტი შიდა ფრენების მიღება შეძლებს. პრემიერის თქმით, თელავის აეროპორტით ისარგებლებენ როგორც ადგილობრივი, ისე უცხოელი ვიზიტორები. Როგორც Gharibashvilმა აღნიშნა, მთავრობას სურს აღნიშნულ ადგილას თანამედროვე ინფრასტრუქტურა მოაწყოს და შეიქმნას ახალი აეროპორტი. პროექტის დაწყებას პრემიერი წელსვე აანონსებს. Როგორც Irakli Gharibashvilმა აღნიშნა, მთავარი იდეაა, რომ სრულად განახლდეს 1.7 კილომეტრამდე დაგრძელდეს ასაფრენ და საფრენი ზოლი და მოეწყოს თანამედროვე სანავიგაციო სისტემები, შეიქმნას ახალი საპარკინგე ადგილები. ხელოში მოიხსენებათ, რომ იყო ისტორიული აეროდრომი და გვინდა, რომ ამ ადგილას მოვაწყოთ, ავაშენოთ ახალი თანამედროვე ინფრასტრუქტურა. გვინდა, რომ პირველი მგზავრი მიიღოს უკვე აეროპორტმა 24 წლის მაის-ივნისში დაახლოებით, ძალიან მალე დასრულდება. Პროექტის გამოყოფილი არის დაახლოებით 25 მილიონი დოლარი, 25-30 მილიონი დოლარი დაჯდება ეს პროექტი, თანამედროვე აეროპორტი ექნება თელავს. Ეს ნიშნავს იმას, რომ არამხოლოდ ჩვენს მოქალაქეებს, არამედ ტურისტებს შეეძლებათ დღის განმავლობაში კომფორტულად იფრინონ. Kutaisis aeroportchi sakhamtsifos mkhridan 85 millioni laris investitsia ganxortseldeba, rom aeroportma srul fasomnat sheasrulos tavisi funktsia movaleobebi. Amis shesakheb ekonomikisa da mdgradi ganvitaribis ministrma Levan Davitashvilma ganatskhada. Misi tkmit Kutaisis aeroporti srul qopili unda iqos aramkholot samgzavro gadazidvebit, aramed srulad unda iqos atvisebulis potentsiali, romelits am aeroports gaachtia. Kutaisis aeroportchi arsebul asapren da asapren zols bevri problema gaachnia da ekspertuli dasqnebis shesabamisat misi rehabilitatsia sheuzle უკვე მიმდინარეობს პროექტირება და წლის ბოლომდე გვექნება ახალი პროექტი, რომლის შესაბამისად შევარჩევთ მშენებელ კომპანიას, თქვა მინისტრმა. მისივე ინფორმაციით, ახალი ასაფრენ-დასაფრენი ზოლი 3.5 კილომეტრის სიგრძის იქნება და 18 თვეში უნდა დასრულდეს.
საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ისრაელის სახელმწიფოს კნესეთის სპიკერს ამირან ოჰანას შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებმა სხვადასხვა სფეროში ქვეყნებს შორის არსებული თანამშრომლობის ძირითადი მიმართულებები მიმოიხილეს. განსახილველი საკითხებიდან ერთ-ერთი იყო ქვეყნებს შორის ეკონომიკის სფეროში თანამშრომლობა, რომელიც მზარდი დინამიკით ხასიათდება. მხარეებმა მიმართულებით არსებული ნაყოფიერი თანამშრომლობის გაღრმავების მზადყოფნა გამოთქვეს. პრემიერ-მინისტრის თქმით, საქართველოსა და ისრაელის სახელმწიფოს შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების დადება ახალ შესაძლებლობებს გაუხსნის ორივე ქვეყანას. ჯანდაცვის კომიტეტმა დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონში ცვლილებები მეორე მოსმენით მიიღო. ეკონომიკის სამინისტროს მომზადებული კანონ პროექტის თანახმად, დაბალ რისკიან პორტფელში განთავსდება 2028 წლის 1 იანვრამდე ყველა იმ ბენეფიციარის საპენსიო დანაზოგი, რომელთაც 6 სექტემბრამდე პორტფელის რისკიანობის არჩევანი არ გაუკეთებიათ. როგორც ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები განმარტავენ, იხსნება არჩევანის გაკეთების დროის შეზღუდვა, რაც იმას ნიშნავს, რომ კანონ პროექტის კანონად ქცევის შემთხვევაში საპენსიო ფონდის ბენეფიციარებს რისკიანობის პორტფელის არჩევის შესაძლებლობა 6 სექტემბრის შემდეგაც შეეძლებათ. არსებული ინფორმაციით, ამ ეტაპზე რისკიანობის პორტფელის არჩევანი უკვე გაკეთებული აქვს 15,000-მდე მოქალაქეს. კანონის საბოლოოდ მიღების შემდეგ ის მოქალაქეები, რომლებსაც არ მიუღიათ ინდივიდუალური გადაწყვეტილება პორტფელის შეცვლის შესახებ, დაბრუნდებიან და იქნებიან შემდგომ პერიოდში ეგრეთ წოდებულ დაბალ რისკიან პორტფელში. ის მოქალაქეები, რომლებმაც მიიღეს ასეთი გადაწყვეტილება, მათ შეუნარჩუნდებათ ის სტატუსი, რომელიც გადაწყვეტილების მიღების შესაბამისად აქვთ მიღებული. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, ცვლების ეგრეთ წოდებული ფანჯარა, რომელიც ერთი თვით იყო განსაზღვრული და ოქტომბერში სექტემბერში ეწურებოდა ვადა, ასევე მოხდება ამის გახანგრძლივება, შესაბამისად შეზღუდული აღარ იქნება ის პერიოდი, როდესაც მოქალაქეები შეძლებენ წელიწადში ერთხელ 12 თვის განმავლობაში პორტფელის შეცვლა. ეროვნული ბანკი არის საკმაოდ წარმატებით ზედამხედველობს ამ პროცესს. ეროვნული ბანკი იქნება ყველა ტიპის პორტფელის, ყველა ტიპის რისკიანობის პორტფელის ზედამხედველი და აბსოლუტურად არასწორია, რომ არსებობს რაიმეს დაკარგვის ალბათობა. მეორე კვარტალში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა 48 მილიარდ ლარამდე გაიზარდა, ანუ 15%. საქსტედის მონაცემებით, ზრდის ტენდენციით ბიზნეს სექტორის პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელიც ხასიათდება და მეორე კვარტალში მისი მოცულობა 18 მილიარდ 300 მილიონი ლარად განისაზღვრა. ბიზნესის მოცულობის მიხედვით ამ პერიოდისთვის სექტორის ბრუნვის მოცულობის 64% თითქმის მსხვილ ბიზნესზე მოდის, 15.2% საშუალოზე, ხოლო 21% კი მცირე ბიზნესზე. რაც შეეხება ბიზნეს სექტორში დასაქმებულთა მაჩვენებელს, 2023 წლის მეორე კვარტალში კერძო სექტორში დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა 6.1%-ით 727.700 კაცამდე გაიზარდა, აქედან 43% ქალია, 57 კაცი. დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობის 43.3% მსხვილ ბიზნესზე, თითქმის 21% საშუალოზე, ხოლო თითქმის 36% მცირე ბიზნესზე მოდის. თვალი 2023 დაიწყო. მევენახეებისა და მეღვინეების განწყობა წელს ნაკლებად იმედიანია. ამბობენ, რომ წლევანდელი მოსავალი როგორც მოცულობით, ისე ხარისხობრივად გასული წლების ეს მნიშვნელოვნად ჩამორჩება. მთავარი ფაქტორი კი უამინდობაა, რამაც კახეთსა და რაჭაში ყურძენი დააზიანა. თელავის ღვინის მარნის დამფუძნებლის თქმით, დარგისთვის მსგავსი მძიმე წელი ბოლო 25 წელი არ ყოფილა. იყო ძალიან ცუდი კლიმატი, მაღალი ტენიანობით და ბევრი ხშირი წვიმით, რამაც გამოიწვია საკმაოდ დიდი დაზიანება როგორც ჭრაკით, ასევე ნაცრით ვენახის და შემდეგ რამოდენიმე სეტყვა, რომელმაც რაღაც პერიოდულობით დააზიანა. ისე რომ ძალიან ყველაზე მთავარი ამ წელს არის ყურძნის ხარისხი. ნაწილი დაავადებით დაზიანებული ყურძენი, რომელიც ასე ვთქვათ უარგისია ღვინის მისაღებად, ეს ერთი მხარე. მეორე არის სეტყვით დაზიანებული და ბოლო სეტყვით განსაკუთრებით. შესაბამისად ვფიქრობ, რომ სადღაც 1-40% მაინც დააკლდება საერთო მოსავალს. ხარისხის პრობლემის მიუხედავად, მთავრობა პირობას დებს, რომ 2023 წელს მევენახეებს ჩაუბარებელი ყურძენი არ დარჩებათ. პრემიერი გლეხებს პირდება, რომ სახელმწიფო არც ერთ კილოგრამ ყურძენს არ დატოვებს და მათ შორის დაზიანებულ მოსავალს ფერმერები 90 თეთრად ჩააბარებენ. ჩვენ რამდენიმე კვირის წინ შევიკრიბეთ ჯერ კიდევ, მაშინ განვაცხადეთ, რომ სუბსიდია შევინარჩუნებდით და ასევე ვთქვით, რომ დაზიანებულ ყურძენს სახელმწიფო ჩაიბარებდა 90 თეთრად. ახლა ვიცით, რომ რამდენიმე დღის წინ საკმაოდ ძლიერი სიტყვა მოვიდა კახეთში და ისეთქვა ვენახები, ხალხს გამზდებული ქონდა ყურძენი ჩასაბარებლად და
სამწყურდე სიტყვა მოვიდა, მაგრამ ამის მიუხედავად მინდა კაპიოდ განაცხადო და დავამშვიდო ჩვენი ძვირფასი მოქალაქეები, რომ არც ერთი კილოგრამი დაზიანებული იქნება დასეთქული თუ ჩოგლებული ყურძენი არ დარჩება ჩაუბარებელი. Subsidiarebis harcze, șors verzaval, tradgan amgzit, uharis ho urzeni, pines teba, ambobs papris, velis dam putznebeli, mizit mizit urmaulenevs, mevene hebicin, verahut gebien, magram haris heni urznis, mohonis, motivacia, arcaris, recrogor ceva kurda ziambobs, palaperi, subsidii șetekia. Udesat kacma icis rom, vins hudzen sabarez, kachnes rom, rom garantire bulat, kargat moulis, venas, tucudat moulis, venas, palavarianci, odhozate, suhte, am kacitelci, magalitat, rom. Tiri motivația noastră are axrom, da, halgeți, da, halgeți, mihedus, venanțe. Venanțe, sam suharul, cahet, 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 უხარის ხოლმის დაფინანსება. Დიდი მედებს 2023 წლის თვალზე ვერც რაჭაში ამყარებენ. მეღვინეები გუყვებიან, რომ ზაფხულში მოსულმა უხმანალეკმა მოსავალი დააზიანა, რის გამოც ლევანდელი მოსავალი სავარაუდოდ 35%-ით ნაკლები მოცულობის იქნება. ღვინუკას დამფუძნებელი გვიხსნის, რომ მცირე მოსავლიანობასთან ერთად გართულდება ხარისხიანი ყურძნის მოძიებაც, რის გამოც მეღვინეს მოლოდინი აქვს, რომ კონკრეტულ ჯიშებზე ფასი მოიმატებს. 2023 წლის რთველი რაჭაში საკმაოდ მძიმე იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ ივნისში, როდესაც ძირითადად ყალიბდება ოაზი, იყო უხნალექიანობა, რამაც გამოიწვია ის, რომ რადიკალურად გაუარესა ვენახების მდგომარეობა. Როგორც წესი 2000-2500 ტონა ყურძენი მოდის ყოველწლიურად რაჭაში, თუმცა წელს ვარაუდობ, რომ დაახლოებით 30-35% უფრო ნაკლები მოსავალი იქნება წინა წელთან შედარებით. იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად ხარისხია დაბალი და ესე თქვა, ძალიან ცოტა იქნება ისეთ, რომელიც გამუდგება მაღალი ხარისხის გვინის დასაყენებლად, მათი ფასი რადიკალურად სავარაუდოდ გაიზრდება. მთავრობის ხდომის დაწყებამდე ირაკლი ღარიბაშვილმა მეღვინეობის დარგში მიღწეული პროგრესით თავი მოიწონა. ახსენა, რომ გასულ წელს რეკორდული 103 მილიონი ლიტრი ღვინო გაიყიდა. თუმცა ის, რომ ქართული ღვინის მთავარი ბაზარი დღემდე რუსეთია, ეს არ უხსენებია. 2023 წლის რთველი დაწყებულია. ბოლო მონაცემებით ამ ეტაპზე კახეთში 8000-მდე ტონა ყურძენი უკვე გადამუშავებულია. Soplis მეურნეობის პროდუქციის ერთეული ღირებულების ინდექსი წინა კვარტალთან შედარებით 11.9%-ით შემცირდა. Ამის შესახებ ინფორმაციას სტატისტიკის ეროვნული სამსახური ავრცელებს. მათივე ცნობით, აღნიშნული ცვლილება ძირითადად განპირობებული იყო ცხოველური წარმოშობის პროდუქტების ღირებულების 9.6%-იანი კლებით, რამაც -4.99%-ი შეიტანა ჯამური ინდექსის ცვლილებაში. Soplis მეურნეობის პროდუქციის ერთეული ღირებულების ინდექსი წარმოადგენს სანგარიშო პერიოდში ქვეყნის მასშტაბით სასოფლო სამეურნეო მეურნეობების მიერ წარმოებული და რეალიზებული პროდუქციის ფასების საშუალო დონის ცვლილებას საბაზო პერიოდთან შედარებით. Გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა თბილისში, ქუთაისში, ბათუმსა და რუსთავში მოძრავი ავტოსატრანსპორტო საშუალებების ხილული გამონაბოლქვის კონტროლი დაიწყეს. Კონტროლს დეპარტამენტის ეკიპაჟების სპეციალური ხელსაწყოებით, მთავრობის დადგენილებით, განსაზღვრული ნორმისა და წესის შესაბამისად ახორციელებენ. სამართალდარღვევის გამოვლენის შემთხვევაში სამართალდამხოს დაეკისრება ჯარიმა. Ფიზიკურ პირს პირველ ჯერზე 100 ლარი, მეორე ჯერზე 300, მესამე ჯერზე კი 600 ლარი. იურიდიული პირის შემთხვევაში კი ჯარიმა 500, 1500 და 3000 ლარია. GMSC საქართველოს სამედიცინო სერვისების კომპანია შეფასა მედკაპიტალში PSP-ს 50%-იან წელსხედულობს. შესაბამისი კონცენტრაცია კონკურენციის ეროვნულმა სააგენტომ უკვე გასცა. სააგენტომ დაადგინა, რომ GMSC საქართველოს სამედიცინო სერვისების კომპანიასა და მედკაპიტალს შორის დაგეგმილი კონცენტრაცია ეფექტიან კონკურენციას არსებითად არ ზღუდავს და კონკურენტულ გარემოსთან თავსებადია. GMSC საქართველოს სამედიცინო სერვისების კომპანიის 100%-იანი წელსმფლობელი გოჩა გოგილაშვილი ამ კომპანია 2022 წელს ფუძნდა შეფას მედკაპიტალი კი, რომელსაც ზაზა ჯაფარიძე ხელმძღვანელობს, აბერსი ფარმას 50%-იან და PSP ფარმას 50%-იან წილებს ფლობს. გაცემული კონკურენცია კი PSP-ს წილს ეხება. თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების მმართველი კომპანია ტავჯორჯია მგზავრებისთვის დამატებითი კომფორტის შექმნის მიზნით აეროპორტების ინფრასტრუქტურის მუდმივ გაუმჯობესებაში ინვესტირებას განაგრძობს. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრთნაკადის გამტარობის გაზრდის ხელშესაწყობად და სასაზღვრო გამშვე პუნქტზე რიგების შესამცირებლად მთლიანად შეიცვალა და მოდერნიზდა სასაზღვრო ჯოხურები. თბილისის საერთაშორისო აეროპორტის გამგზავრების სივრცეში განთავსდა 10 ახალი თანამედროვე დიზაინის ჯოხური. პროექტის შედეგად 8 მეტრით გაიზარდა საპასპორტო კონტროლის სივრცის სიგრძე, ხოლო
მართობი 240 კვადრატული მეტრით და ჯამში 510 კვადრატული მეტრი შეადგინა, რაც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს გზავნაკადის გამტარობას. პროექტში განხორციელებული ინვესტიციის მოცულობა 350,000 ლარს აჭარბებს. Ქალაქ ზუგდიდში სატყეო სამსახურის ახალი ოფისი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ოთარ შამოგიამ და სამეგრელოს ზემოსვანეთში სახელმწიფო რწმუნებულმა გიორგი გეგუჩიამ გახსნეს. სატყეო სამსახური რეგიონის 9 მუნიციპალიტეტს მოემსახურება. მოქალაქეები განახლებულ სივრცეში ეროვნული სატყეო სააგენტოს ყველა სერვისით ისარგებლებენ. შენობა აღჭურულია საჭირო ინვენტარით და ტექნიკით. ღონისძიებას ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. რეგიონული სატყეო მომსახურების ოფისების რეაბილიტაცია თითქმის ყველა რეგიონში დამთავრებულია. ამ დროისთვის განახლებულია ავტოპარკი ის ნაწილი და აღჭურვილობა. აღსანიშნია, რომ სექტემბრისთვის ბოლომდე ეროვნული სატყეო სააგენტო ავტოპარკს სრულად განაახლებს. სააგენტო მუდმივად ზრუნავს თანამშრომლების სოციალური პირობების და სამუშაო პირობების გაუმჯობესებაზე. განახლებული ოფისი მნიშვნელოვანია იმ კუთხითაც, რომ ადგილობრივი მოსახლეობა მიიღებს მომსახურეობის იმ სერვისს, რაც სააგენტოს გააჩნია. არის სრულიად განახლებული ოფისი, მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ მოქალაქეებს საშუალება ექნებათ ესეთი თანამედროვე ტიპის ოფისში მოსვლის და იქნებათ საშუალება მიიღონ ყველა ის სერვისი, რომელი სერვისიც სატყეო სააგენტოსთანაა დაკავშირებული, უკვე განახლებულ გარემოში. ასევე მნიშვნელოვანია თვითონ თანამშრომლებისთვისაც თავისთავად შესაბამისად ფაქტი თვითონ არის ძალიან მისასალმებელი. Silk Road Group Holdings-ის შვილობილ SRG Real Estate-ს, რომელიც საქართველოში რამდენიმე სასტუმროს და კაზინოს მართველია, შემოსავლები გაეზარდა. კომპანიამ საფონდო ბირჟაზე, სადაც 20 მილიონი დოლარის ობლიგაციები აქვს დალისტული, 2023 წლის 6 თვის ფინანსური ანგარიში გამოაქვეყნა. 2023 წლის 6 თვეში ჯგუფი შემოსავლებმა შეადგინა 115 მილიონ 70 000 ლარი. მაშინ, როდესაც 2022 წლის 6 თვეში შემოსავალი 112 მილიონ 560 000 ლარი იყო. კომპანიის მართველობითი ანგარიშიდან ირკვევა, რომ საერთო შემოსავლებიდან დაახლოებით 61% მოდის სათამაშო ბიზნესის შემოსავლებზე, 34% სასტუმრო შემოსავლებზე, ხოლო 5% სხვა შემოსავლებია. ინფორმაციისთვის, ჯგუფი ფლობს და მართავს თბილისისა და ბათუმში Redison Blue ბრენდის სასტუმროებს, წინანდალში Redison Collection-სა და Park Hotel წინანდალს, ასევე თბილისსა და ბათუმში კაზინოებს. მართავს საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მდებარე უძრავ ქონებასაც. ჯგუფმა ცოტა ხნის წინ დაიწყო თბილისში მდებარე ყოფილი ტელეგრაფის შენობის განახლება და რეკონსტრუქცია და მისი ხუთვარსკვლავიან 251 ოთახის ქონე სასტუმროს გადაკეთება, რომელიც Silk Hospitality-ის მიერ იქნება მართული. 606 მილიონ 900 000 სამონაგები და 34 მილიონ 500 000 ლარის მოგება საქართველოს ერთ-ერთი უდიდესი საკვების მწარმოებელი და საცალო მოვაჭრე ნიკორა ინვესტორებს, რომლებიც მისი ობლიგაციების მფლობელები არიან, 2023 წლის 6 თვის ანგარიშაცნობს. ფინანსური ანგარიშიდან ირკვევა, რომ 2023 წლის პირველ ნახევარში ჯგუფის კონსოლიდირებულმა გაყიდვებმა 605 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 39% მეტია წინა წლის პირველ ნახევარში დაგენერირებული შემოსავლების ფონზე. საერთო მოგების მარჟა 39%-ზე შენარჩუნდა. ასევე 2023 წლის პირველ ნახევარში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გაიზარდა როგორც საოპერაციო, ასევე პერიოდის მოგება, რამაც შესაბამისად 44 მილიონ 700 000 ლარი და 35 მილიონ 400 000 ლარი შეადგინა. წმინდა მოგება 47%-ით არის გასრთილი. 2023 წლის 30 ივნისის დგომარეობით კომპანიის სრულმა აქტივებმა 587 მილიონი ლარი შეადგინა, წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 29%-ით მეტი. აქტივების ზრდა ძირითადად მოდის საიჯარო აქტივებზე, მარაგებსა და ძირითად საშუალებებზე, რაც თავის მხრივ განპირობებულია ახალი სავაჭრო ობიექტების გახსნით. მიმდინარე წლის მეორე კვარტალში ბიზნეს სექტორში დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა 6.1%-ით 737.7000 კაცამდე გაიზარდა. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული საწარმოთა საქმიანობის მეორე კვარტლის შედეგების მიხედვით დასაქმებულებიდან 42.9% ქალია, ხოლო 47.1% კაცი. ამასთან დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობის 43.3% მსხვილ ბიზნესზე, 20.8% საშუალოზე, ხოლო 35.9% მცირე ბიზნესზე მოდის. სანგარიშო პერიოდში დაქირავებულთა მთლიანმა რაოდენობამ 700-500 კაცი შეადგინა. ეს მაჩვენებელი წლიურად 6.7%-ით გაიზარდა პერსონალს. პერსონალზე საწარმოთა მთლიანი დანახარჯები კი 25.6%-ით 4 მილიარდ 104 მილიონ ლარამდეა გასრთილი.
კახეთში, კერძოდ სოფელ შალაურში განსხვავებული კონცეფციის სასტუმრო კომპლექსი კვებრები გაიხსნა. Ტურისტული ობიექტის მშენებლობა რამდენიმე წელია რაც მიმდინარეობს. Დაწყებულია ჯავშნების მიღებაც. Კვებრების დამფუძნებლის მოლოდინი დაინტერესების კუთხით მაღალია, როგორც BMG-ს სასტუმროსთან დამფუძნებელმა. გიორგი კლდიაშვილმა განუცხადა ჯავშნების მიღება 1 სექტემბერს დაიწყო. Სასტუმრო კომპლექსი აერთიანებს 20 კვებრის ფორმის ნომერს და ასევე მთავარ სასტუმრო შენობა, სადაც 17 ნომერია განთავსებული. Ანუ ჯამში 27 ნომერია. Სასტუმროს ერთდროულად დაახლოებით 75 სტუმრის მიღება შეუძლია. Რაც შეეხება ინვესტიციას, გიორგი კლდიაშვილის თქმით, ობიექტის მშენებლობა პარტნიორებს ჯამში დაახლოებით 10 მილიონი ლარი დაუჭირდათ. Ამჯერად ტურისტული ობიექტი ქვევრებისა და სასტუმრო შენობის გარდა რესტორანს, ბარს, საკონფერენციო სივრცეს, ღია აუს ლაუნჯს აერთიანებს. თუმცა მის დამფუძნებლებს გაფართოების დიდი გეგმები აქვთ. Alcoholuri სასმელების მწარმოებელი კომპანია ნიამორის პროდუქციაზე მოთხოვნა ექსპორტის მიმართულებით 10-15%-ითაა გაზრდილი. Ამის შესახებ კომპანიის დირექტორმა გიორგი ბოჭორიშვილმა BMG-სთან ინტერვიუში ისაუბრა. Ამასთან აღსანიშნავია ისიც, რომ ნიამორის პროდუქცია გერმანიაში, ბერლინში გაიყიდება. შეგახსენებთ, კომპანია ნიამორი 2016 წელს დაარსდა. აქტიურად ფუნქციონირება კი 2017 წლის შემოდგომიდან დაიწყო. ამ ეტაპზე კომპანია სტაბილურად 15 ადამიანს ასაქმებს. Ამასთან ნიამორის ღვინოები ძირითადად 1 ლიტრიდან 5 ლიტრამდე ბოთლებში აწარმოდგენილი. Რაც შეეხება პროდუქციის ფასს, ის დაახლოებით 60-დან 445 ლარის ფარგლებში მერყეობს. მოიაზრებს შეფუთვასა და თბილისის მასშტაბით მიტანის სერვისად. Ღირებულება დამოკიდებულია პროდუქციის ზომასა და გრავირებაზე.